სიტყვა ზანგი სასკოლო წიგნში ბიოლოგიის სახელმძღვანელოში გამოყენებულმა ამ ტერმინმა საზოგადოებაში აზრთა სხვადასხვაობა გამოიწვია. ტერმინოლოგიური შეცდომა, დისკრიმინაცია თუ ლიტერატურულად სწორი ფორმა. ფილოლოგების სწორ კონტექსტში სიტყვა ზანგის გამოყენებას შეცდომად არ მიიჩნევენ, თუმცა ამბობენ, რომ უმჯობესია სადავო ტერმინი ზანგი ფერადკანიანით ჩაანაცვლა. თმა და კანი ზანგ ალბინოსებსაც კი თეთრი აქვთ. 2010 წლიდან დღემდე სკოლებში ბიოლოგიას იმ წიგნით ასწავლიან, სადაც სიტყვა ზანგია გამოყენებული. სახელმძღვანელოში ეს ტერმინი პირველად გაზეთმა ბათუმელებმა შენიშნა. სასკოლო სახელმძღვანელოში სიტყვა ზანგის გამოყენებამ აზრთა სხვადასხვაობა გამოიწვია. ჩვენ მოვაკითხეთ საქართველოს ეროვნულ ბიბლიოთეკას, სადაც ამ სიტყვის ერთ-ერთ მნიშვნელობას გავიგებთ. ზანგელა შავწითელი და შემდეგ მოდის სიტყვა ზანგი და სუხანსაბას განუმარტავს, მიუცე განმარტება ამ სიტყვისთვის და ამბობს, რომ ზანგი კაცი შავი. სიტყვა ზანგი ლიტერატურაშიც ხშირად გვხვდება. როგორც პროფესორი თამარ ინჯია ამბობს, ლიტერატურულად სწორი ფორმაა და მისი გამოყენება სწორი კონტექსტით შეცდომა არ არის. სავსები სწორად გახლავთ ნახმარი ეს სიტყვა ამ ფრაზაში, რადგან ზანგებს, როგორც ვიცით, შავი კანისფერი აქვთ. და ალბინოს ზანგებს, ისევე როგორც ჩვეულებრივ თეთრკანიან ადამიანებს, თეთრი კანი აქვთ. კონტრასტის გულისთვის ამ სიტყვის ხმარება თავისუფლად შეიძლება და ლიტერატურული ფორმა ამ შემთხვევაში. ლიტერატურული გამართლების მიუხედავად, იურისტი ვახუშტი მენამდე სახელმძღვანელოში არსებულ ტერმინოლოგიურ შეცდომაზე საუბრობს. სიტყვა ზანგი წარმოადგენს ინგლისური ნიგერის ქართულ შესატყვის და რაც ითვლება, რომ არ არის შესაბამისი გამოყენება ან შესაბამის ჯგუფზე ადეკვატური ტერმინით საუბარი. ტერმინ ზანგში ვერანაირ დისკრიმინაციულ ნიშნებს ვერ ხედავენ გამომცემლობა ტრიაში, სადაც სახელმძღვანელო დაიბეჭდა. თუმცა მაინც ბიოლოგიის ახალ გამომცემაში სიტყვა ზანგი ფერადკანიანი ჩაანაცვლეს.